portare. Guarda, Secondo me. Zero, voci di massa qua, si sperio di rodessa su qua zista. Pensa adesso su grosso. Pensa adesso su grosso. Ფაროსანას გავრცელება, ესე ვთქვათ, გავრცელებამ გადაიწია იმ ადგილებში, სადაც ღონისძიება არ ტარდება. მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დაბლობში, კოლხეთის დაბლობში, სადაც ინტენსიურად მიმდინარეობს სწამლობები, მამდებელი ესე ვთქვათ, მოქცეული არის კონტროლ ქვეშ, მაგრამ საკმაოდ ჭკვიანი მწერია და ის გადავიდა ტყეებში. ზოგადად ეს მამდებელი არის ლანდშაფტური, ის ხვდება როგორც ტყის კულტურებზე, ასევე სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე. ამდენად აი ტყეში არსებული მამნებელი არის ჩვენთვის პრობლემა და მომავალ წელს ალბათ ღონისძებების მთავარი სამიზნე იქნება სწორედ ტყეებში და ტყის მიმდებარე ტერიტორიებზე ღონისძებების განხორციელება. მაგრამ აი ტყეებში უფრო მიზანშეწონილია მოიზიდა და მოკალი სადგურების დაყენება და ტყისპირა ზოლებში, რომელიც ესე იგი დიდი ხნის განმავლობაში იცავს ესე ვთქვათ დამუშავებულ ტერიტორიას. Сорок акцент гвихтеба айам технологиязе, моизиде да могали технологиязе, не мамол цел.